პარტია სოციალ-დემოკრატების ალტერნატიული საპენსიო რეფორმის კანონპროექტი უკვე პარლამენტშია. პარტიაში თვლიან, რომ მთავრობის მიერ წარმოდგენილ დოკუმენტს ხარვეზები აქვს და მისი განხორციელება მოსახლეობის უმრავლესობისთვის ღირსეულ სიბერეს ვერ უზრუნველყოფს. სოციალ-დემოკრატების მიერ შემუშავებული რეფორმა სამ სვეტს ეფუძნება და საპენსიო ასაკს უკვე მიღწეულ ადამიანებსაც ეხება. ათასობით ადამიანი დარჩება საბაზისო პენსიის ამარა მთავრობის ვარიანტში, იმიტომ რომ უბრალოდ შემოსავლები იმ ადამიანების ფაქტია, რომ არ არის იმ რაოდენობის, რომელიც მომავალ ათწლეულებში 15 წელში მაგალითად გავა პენსიაზე, რომ ეყოთ მათი დაგროვება სიცოცხლის ბოლომდე. მეორე, მთავრობის საპენსიო რეფორმა მთლიანად დამოკიდებულია ფინანსური ბაზრების მუშაობაზე და ჩვენ ვიცით, რომ ეკონომიკური კრიზისების დროს, რომელიც განმეორებადი არის, ხშირად საპენსიო აქტივები განიცდიან მასიურ დევალუაციას, ანუ გაუფასურებას, ანუ ეს რეფორმა უფრო მეტად მოწყვლადია და ფინანსური რისკებისთვის, რომ არაფერი ვთქვათ იმ უნდობლობას საზოგადოებაში, რაც არსებობს, ესე ვთქვათ, აი წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე. ეკონომისტი მერაბ ჯანიაშვილი მიიჩნევს, რომ საქართველოში საპენსიო რეფორმის განხორციელება აუცილებელია, თუმცა მისი განცხადებით მოსახლეობას რეფორმის დეტალების შესახებ მეტი ინფორმაცია უნდა მიეცოდოს. ჯანიაშვილის თქმით, მთავრობის მიერ შემუშავებული პროექტის ძირითადი ნაკლი ის არის, რომ მისი საზოგადოებრივი განხილვა არ მომხდარა. ჩავატარეთ კვლევა და მოსახლეობის 70%-მა არც კი იცოდა, რომ საპენსიო რეფორმა იგეგმებოდა. ანუ არასწორი მიმართულებით წავიდა ხელისუფლება, როდესაც ელაპარაკება იმ ხალხს პენსიაზე, ვინაც არიან დაინტერესებული, რომ საერთოდ არ განხორციელდეს ეს პროექტი, იმიტომ რომ მათაც აკლდებათ ჯიბიდან გარკვეული ნაწილი, ანუ 2% ბიზნესმაც უნდა გადაიხადოს, ხო? შესაბამისად, ბიზნესმენებს კი არ უნდა ველაპარაკოთ, მოსახლეობას უნდა ველაპარაკოთ. ანუ ეს საპენსიო რეფორმა ხორციელდება ადამიანებისთვის, მოსახლეობისთვის და არა იურიდიული პირებისთვის, ხო და ბიზნესმენებისთვის. მთავრობის მიერ შემუშავებული რეფორმის მიხედვით დაგროვებითი პენსია 2+2+2 პრინციპს ეფუძნება და შენატანის ოდენობა თანაბრად ნაწილდება დამსაქმებელს, დასაქმებულსა და სახელმწიფოს შორის. სისტემაში გაწევრიანება 40 წლამდე ასაკის დასაქმებულთათვისაა სავალდებულო, ხოლო თვით დასაქმებულთათვის ნება ყოფლობითია. დაგროვებითი საპენსიო რეფორმა საქართველოში 2018 წლის მესამე კვარტლიდან უნდა განხორციელდეს.